საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. ჩვენი გაკვეთილის თემა ლორენცის ძალა. ლორენცის ძალა ეწოდება ძალას, რომელიც მოქმედებს დამუხტულ ნაწილაკებზე, რომლებიც მოძრაობენ მაგნიტურ ველში. მოდით პირველ რიგში ვნახოთ ეს ძალა მოქმედებაში, ანუ რეალურად როგორ მოქმედებს მაგნიტურ ველში მოძრავი მუხტებზე აი ეს ლორენცის ძალა. ამისათვის ჩვენ გამოვიყენებთ ოსილოგრაფს. ოსილოგრაფი არის ხელსაწყო, რომელიც წარმოქმნის ელექტრონების ნაკადს, რომელიც აჩქარდება, ეჯახება აქ ეკრანს და ეკრანი დაფარული არის სპეციალური ნივთიერებით, რომელსაც ლუმინოფორი ეწოდება და როდესაც მას ელექტრონი დაეჯახება, იგი წარმოქმნის შუქს და ჩვენ მას ვხედავთ. მოდით ჩავთოთ ჩვენი ოსილოგრაფი. ესე იგი, მასში წარმოიქმნება ელექტრონების ნაკადი. ჩვენ განვიხილავთ თუ როგორ მუშაობს ძირითად პრინციპს. წარმოიქმნება ელექტრონების ნაკადი, რომელიც მოძრაობს თქვენსკენ, ეჯახება ეს ნაკადი ეკრანს და აი ეს ლუმინოფორი უკვე ანათებს და თქვენ ხედავთ აქ განათებულ წერტილს. ახლა კი ვნახოთ მაგნიტური ველის მოქმედება ჩვენს ელექტრონების ნაკადზე. მოდით მიუახლოვოთ ჩვენ ელექტრონებს მაგნიტი ჩრდილოეთ პოლუსით. დააკვირდით რა ეფექტია? როგორც ხედავთ, ელექტრონების ნაკადი გადაიხარა ქვევით. ესე იგი, მაგნიტური ველი არის ამ შემთხვევაში მიმართული მარჯვნივ, ხოლო ელექტრონების ნაკადი გადაიხრება ქვევით. მოდით შევცვალოთ მაგნიტის პოლუსი და ახლა სამხრეთ პოლუსით მიუახლოვოთ მაგნიტი და ჩვენ ვხედავთ, რომ როდესაც სამხრეთ პოლუსით მიუახლოვებთ, ელექტრონების ნაკადი გადაიხარა ზევით. ანუ მაგნიტური ველის მიმართულებას ქონია მნიშვნელობა. ახლა განვიხილოთ ცოტა უფრო დეტალურად პირველ რიგში როგორ მუშაობს ჩვენი ოსილოგრაფი, ანუ როგორ წარმოქმნის იგი დამუხტულ ნაწილაკებს. მასში არის ასეთი სპირალი, რომელიც ცხელდება, მასში გადის ელექტრული დენი და მისგან გამოიფრქვევა ელექტრონები, რომელიც ჩქარდება ელექტრული ველით და ანუ წარმოიქმნება ასეთი ელექტრონების ნაკადი, ეს გაუბრალოებული, რა თქმა უნდა, გაუბრალოებული სურათია და სადღაც აქ გვაქვს ეს ჩვენი ეკრანი და აი აქ ვხედავთ ჩვენ აი ამ წერტილს. ანუ შეხედეთ, ეს არის მიმართულება ამ შემთხვევაში ჩვენი ელექტრონების. ჩვენ როდესაც მიუახლოვეთ მას მაგნიტი, პირველ შემთხვევაში ეს იყო ჩრდილოეთ პოლუსით მიახლოვებული, ანუ ჩრდილოეთ პოლუსით მიუახლოვეთ მაგნიტი, აი ესე, და ვნახეთ, რომ ძალა იყო ქვევით მომართული. მოდი განსაზღვროთ, რა იყო მაგნიტური ველის მიმართულება, როდესაც ჩვენ ჩრდილოეთ პოლუსით მიუახლოვეთ იგი. ჩვენ ვიცით, რომ მაგნიტური ველის მიმართულების განსასაზღვრად ჩვენ უნდა ჩავსვათ კომპასის ის არის მაგნიტის სიახლოვის და ის არის იმ კომპასის ისრის ჩრდილოეთ პოლუსი მიუთითებს მაგნიტური ველის მიმართულებას. ამ შემთხვევაში თუ აი ამ ჩრდილოეთ პოლუსთან ჩავსვავთ კომპასის ისარს, წარმოვიდგინოთ, რა თქმა უნდა, ჩრდილოეთ პოლუსი ამის არის განიზიდება მაგნიტის ჩრდილოეთ პოლუსიდან, ამიტომ თუ ესე მიუახლოვებთ, მაგნიტური ველი იქნება შიგნით, დაფის სიბრტყეში. გავიხსენოთ, როგორ აღინიშნება ასეთი მიმართულება. ესე იგი, ის არის მიდის ჩვენგან, ამიტომ იგი აღინიშნება აი ესეთი მიმართულებით. ანუ ეს არის ჩვენი მაგნიტური ველის მიმართულება. ხოლო ეს არის უარყოფითი, ანუ ელექტრონების მიმართულება, რომელსაც აქვს უარყოფითი მუხტი. და ჩვენ ვნახეთ, რომ ძალა მიმოქმედა ქვევით. ანუ ძალის მიმართულება იყო ქვევით. ახლა კი მოდით ვნახოთ, თუ როგორ უნდა განსაზღვროთ ხოლმე ამ ძალის მიმართულება, ეგრეთ წოდებული მარჯვენა ხელის წესით. წესი ასეთია. ჩვენ უნდა მივმართოთ მარჯვენა ხელის გაშლილი თითები დამუხტული ნაწილაკების მოძრაობის მიმართ. შემდეგ ჩვენ უნდა შევატრიალოთ თითები, უნდა შეგვეძლოს თითების მოხრა მაგნიტური ველის მიმართულებით. ცხადია, ჩემი თითები ესე არ იხრება, ამიტომ იძულებული ვარ მე ხელის სიბრტყე მოვატრიალო, აი ესე, და მაშინ შემეძლება მაგნიტური ველის მიმართ აი ამ თითების მოხრა, ხო?
აი მაშინ გაშლილი ცერა თითი მიჩვენებს დადებით მუხტებზე მოქმედ ძალას. ჩვენ შემთხვევაში ოსცილოგრაფი უარყოფით მუხტებს აჩქარებდა, ამიტომ როდესაც უარყოფითი მუხტი გვაქვს, მაშინ ძალის მიმართულება ტრიალდება. ანუ კიდევ ერთხელ გავიმეოროთ. სიჩქარის მიმართულებით გაშლილი ხელის თითები, შემდეგ ხრით თითებს მაგნიტური ველის მიმართულებით გაშლილი ცერა თითი მიუთითებს ძალის მიმართულებას. ხოლო თუ მუხტები უარყოფითია, ის ძალის მიმართულება უნდა შევატრიალოთ და ვიღებთ უკვე ძალის მიმართულებას რეალურად. ანუ აქ რომ ყოფილიყო დადებითი მუხტები, ცხადია, ეს ძალა იმოქმედებდა ზევით. ასევე რა თქმა უნდა მნიშვნელობა ჰქონდა, როგორც ჩვენ უკვე ნახეთ მაგნიტური ველის მიმართულებას. რა მოხდებოდა თუ მაგნიტურ ველს როდესაც მაგნიტურ ველს შეუცვალეთ ჩვენ მიმართულება, ნახეთ რომ ძალამაც შეიცვალა მიმართულება. ნახოთ რომ ეს ჩვენი ხელოვნური წესი, ასე ვთქვათ, მოფიქრებული წესი, ასევე ზუსტად გვაძლევს ამ ძალის მიმართულებას. გამოვიყენოთ იგი კიდევ ერთხელ. ესე იგი, მიმართეთ ჩვენი გაშლილი თითები სიჩქარის მიმართულებით. შემდეგ მაგნიტური ველი არის უკვე გარეთ, ხო? ასე მე თითებს ვერ მოხრი. იძულებული ვარ ამოვატრიალო ხელი. მიმართული არის გარეთ. შემიძლია უკვე მოხარო ასე და მაშინ ძალის მიმართულება გამოდის ქვევით, მაგრამ რადგან უარყოფითია ჩვენი ნაწილაკები, მაშინ ძალა იქნება მიმართული ზევით. და როგორც ხედავთ, ძალის მიმართულება ამ წესის თანახმადად შეიცვალა. ეს რაც შეეხება ძალის მიმართულებას. მოდით დავფიქრდეთ, თუ რაზე იქნება დამოკიდებული ამ ძალის მნიშვნელობა თვითონ. ცხადია, რომ ჩვენ ვსაუბრობთ რა ძალაზე. ეს არის ძალა მოქმედი დამუხტულ ნაწილაკზე, რომელიც მოძრაობს მაგნიტურ ველში. როგორ ფიქრობთ? მუხტი რომ არ ქონდეს ამ ნაწილაკს, იმოქმედებდა რამე ძალა? რა თქმა უნდა, არ იმოქმედებდა. თუ ეს ნაწილაკი გაჩერებულია, ასევე მასზე არანაირი ძალა არ იმოქმედებს. ანუ ეს არის ძალა, რომელიც მოქმედებს მოძრავ ნაწილაკზე. და ასევე აუცილებელი იყო, როგორც ნახეთ თქვენ, მაგნიტური ველი. თუ მაგნიტური ველი არ არის, მაშინ ამ ნაწილაკზე არანაირი ძალა არ მოქმედებს. ესე იგი, მოდით დავწეროთ ეს ძალა. F, ყურადღება მიექციეთ, აქ მიმართულებაზე არ არის საუბარი. F იქნება. ესე იგი, მაგნიტური ველი გამრავლებული სიჩქარეზე ნაწილაკის, გამრავლებული მის მუხტზე, რაც უფრო მეტია მუხტი, უფრო მეტია ძალა და ასევე ეს ყველაფერი არის გამრავლებული კუთხის სინუსზე და მოდი გავიაზროთ რა კუთხის სინუსია ლაპარაკი. მაგნიტური ველი და სიჩქარე ორივე ვექტორს წარმოადგენს. ამიტომ აი ეს კუთხე თეტა არის მაგნიტურ ველსა და სიჩქარეს შორის კუთხე. აი ესე აღნიშნავ კუთხეს. ანუ შეხედეთ ამ შემთხვევაში, მოდი ჩვენ შემთხვევაში ვნახოთ რა არის ეს კუთხე. ჩვენ შემთხვევაში რათა მე სპეციალურად გავაკეთე ისეთი კუთხე, გამოვიყენე ისეთი კუთხე, რომ ძალა ყოფილიყო მაქსიმალური, რომ უფრო კარგად დაგვენახა ეს ყველაფერი. ანუ შეხედეთ, მაგნიტური ველი გამოდის, ხოლო სიჩქარე არის დაფის სიბრტყეში. რა კუთხე იქნება მათ მიმართ? ანუ ერთი არის, აი ესე მიმართული, მეორე არის ესე მიმართული. ხო, 90 გრადუსია, როგორც ხედავთ. ამიტომ გავიხსენოთ რა არის სინუს 90 გრადუსის ერთია. ანუ ჩვენ შემთხვევაში ეს სინუსი იქნებოდა 1. და უმეტეს შემთხვევაში ასეც არის ხელსაწყოში, როდესაც ჩვენ გვინდა ამ ძალის გამოყენება, რა თქმა უნდა ვეცდებით, რომ ეს ძალა იყოს მაქსიმალური. და ამისათვის კუთხე უნდა იყოს 90 გრადუსზე. ყურადღება მივაქციოთ კიდევ ერთ რაღაცას, რომ ეს ძალა, ძალის მიმართულება, არის პერპენდიკულარული როგორც მაგნიტური ველის, ასევე სიჩქარის. ამიტომ სინამდვილეში ჩვენი მარჯვენა ხელის კანონი ერთ მხოლოდ და მხოლოდ იმას გვეუბნება, ორი შესაძლებელი მიმართულებიდან საით არის ეს ძალა. ანუ თუ მაგალითად, მოდი დავხატოთ რაღაც შემთხვევა, ვთქვათ, სიჩქარე არის დადებითი მუხტის ამ შემთხვევაში მარჯვნივი მიმართული, ხოლო მაგნიტური ველი არის, ვთქვათ, ქვევით მიმართული, მაშინ საით იქნება ლორენცის ძალა მიმართული? გამოვიყენოთ ჩვენი მარჯვენა ხელის კანონი. მიმართოთ ჩვენ სიჩქარის მიმართ, შემდეგ მოუხაროთ თითები მაგნიტური ველის მიმართ და გვაჩვენებს, რომ ძალა იქნება შიგნით მიმართული. ესე აღინიშნება შიგნით მიმართულება. ესე იგი, ეს იყო სიჩქარის მიმართულება. ანუ უყურეთ, ძალა ან შიგნით იქნებოდა, ან გარეთ. ჩვენ წინასწარ ვიცოდით, რომ აი ამ
ხაზის გასწრივ იქნებოდა, რომელიც დაფაში შედის. ხოლო მარჯვენა ხელის წესმა უბრალოდ ჩვენ მოგცა იმისი შესაძლებლობა, რომ ზუსტად გვეთქვა საით იქნებოდა ეს ძალა მიმართული. ასევე ყურადღება მივაქციოთ ერთ რაღაცას, რომ ეს ძალა მოქმედებს მხოლოდ მოძრავ დამუხტულ ნაწილაკებზე. ამიტომ თუ კითხვა არის ესეთი, შესაძლებელია თუ არა უძრავი ელექტრული მუხტის აჩქარება მაგნიტური ველით. რა იქნება ჩვენი პასუხი? ანუ სიჩქარე უძრავი მუხტის არის 0, შესაბამისად ეს ძალაც 0 იქნება. ამიტომ უძრავ მუხტს ეს ძალა ვერაფერს ვერ გაუკეთებს, ვერ აჩქარებს. რადგან ძალა პერპენდიკულარულია მოძრაობის, თვითონ ეს ძალა მოქმედი მუხტზე არის მოძრაობის პერპენდიკულარული, ამიტომ ჩვენ გვაქვს ხოლმე შემდეგი ტრაექტორია. თუ დამუხტული ნაწილაკი შევიდა მაგნიტურ ველში, მაგნიტური ველის პერპენდიკულარულად, თქვათ, რომ მაგნიტური ველი არის მაგალითად მიმართული დაფის სიბრტყეში. ანუ ეს არის მაგნიტური ველის მიმართულება, ხოლო ეს სიჩქარის მიმართულება. რა იქნება ასეთი ნაწილაკის ტრაექტორია? ასეთი ნაწილაკის ტრაექტორია იქნება, ნახოთ ჩვენ საით არის მიმართული ძალა, ესე იგი სიჩქარის მიხედვით მაგნიტური ველის მიმართულებით უნდა მოხაროთ თითები და ძალის მიმართულება გამოდის ზევით. ანუ ეს ნაწილაკი ატრიალდება ზევით და ყოველ შემდგომ მომენტში უკვე ეს ძალის მიმართულება ყოველთვის პერპენდიკულარული იქნება მოძრაობის. ამიტომ გამოვა ჩვენი ტრაექტორია წრე. წრეზე იმოძრავებს დამუხტული ნაწილაკი. ამ ძალას აქვს პრაქტიკული მნიშვნელობა ძალიან ხშირ შემთხვევაში და აი მის პრაქტიკულ გამოყენებას, მის რეალურ ცხოვრებაში თუ როგორ გამოიხატება ეს ძალა, ჩვენ ნახავთ ამას და განვიხილავთ შემდეგ ეპიზოდში. ახლა კი მოდით მოკლედ მოგახსენებთ თუ რა შევისწავლეთ დღეს. პირველ რიგში ჩვენ ნახეთ, რომ დამუხტულ ნაწილაკების ნაკადზე, თუ მას მოვათავსებთ მაგნიტურ ველში, მოქმედებს ძალა. ამ ძალას ეწოდება ლორენცის ძალა. მისი მიმართულება გამოითვლება მარჯვენა ხელის წესით, რომელიც მდგომარეობს შემდეგში. ჩვენ უნდა მივმართოთ გაშლილი თითები სიჩქარის მიხედვით ნაწილაკის, შემდეგ მოვხაროთ ეს თითები მაგნიტური ველის მიმართულებით და გაშლილი ცერა თითი მიგვითითებს ძალის მიმართულებას. თუ ეს ნაწილაკი არის დადებითი, ხოლო თუ უარყოფითია, მაშინ ძალის მიმართულება უნდა შევატრიალოთ. საწინააღმდეგოზე უნდა შევცვალოთ. ასევე ჩვენ განვიხილეთ ამ ძალის მნიშვნელობა, თუ რა არის ამ ძალის მნიშვნელობა და ლოგიკურია, რომ იგი დამოკიდებული იქნებოდა, რა თქმა უნდა, თავად მაგნიტურ ველზე, სიჩქარეზე ამ ნაწილაკის, მუხტზე და რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, კუთხეზე მაგნიტურ ველსა და სიჩქარეს შორის. თუ ეს კუთხე არის 0 ან 180 გრადუსი, ანუ თუ ნაწილაკი მოძრაობს მაგნიტური ველის პარალელურად იგივე მიმართულებით ან საწინააღმდეგო მიმართულებით, მაშინ ყურადღება მიაქციეთ, სინუს თეტა ხდება 0 და საერთოდ არანაირი ძალა არ გვაქვს. აი ეს იყო მოკლედ ყველაფერი, რაც დღეისათვის მინდოდა მეთქვა ლორენცის ძალაზე. მადლობთ ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე.